უმრავლესობის წევრის ვანო ზარდიაშვილის თქმით, ეკა ბესელიას დღისწესრიგშია პოლიტიკურ პროცესებში იტივტივოს. მისივე თქმით, ეკა ბესელია ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის წევრი აღარ არის. მას საკუთარი დღისწესრიგი გააჩნია და არაპირებს ბესელიას დღისწესრიგს აღყვეს. ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით დასმული კითხვის პასუხად ზარდიაშვილმა აღნიშნა, რომ ამორალური ხალხია აღნიშნული ჩანაწერების შემკვეთი გადამღები და გამავრცელებელი პირები. დეპუტატმა საგამოძიებო ორგანოებს საქმის დროული გამოძიებისკენ მოუწოდა. ეკა ბესელიას ის აღარ არის ქართული ოცნების გუნდის წევრი. შესაბამისად მას გააჩნია თავის დღისწესრიგი. ისედაც საზოგადოებაში ჩვენს ქვეყანაში არ არის პოზიტიური ფონი და არ ვაპირებ მე ეკა ბესელიას დღისწესრიგს აუყვე და შესაბამისად ჩვენი საზოგადოება კიდევ უფრო გადავღალოთ ბესელიაზე სერიებით და ბესელიამ ეს თქვა ზარდიაშვილმა, ეს უპასუხა ოხანაშვილმა, ეს უპასუხა. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ეკა ბესელიაზე პასუხების გაცემა უკვე არარელევანტურია, არ საჭიროებს უკვე დამატებით კომენტარებს.